Maratonamde 3 დღე დარჩა. Bolo savarjisho garbeni startamde 3 დღით ადრე ჩაატარეთ. Მოიმზადეთ სამოსი, სპეციალური სპორტული მაისური და გამოცდილი ფეხსაცმელი. Მოიმარაგეთ მწებავი სალბები, ეგრეთ წოდებული ლეიკობლასტირი. Არ დაარღვიოთ ძილის რეჟიმი და დალიეთ მეტი წყალი. Კიდევ უფრო გაზარდეთ ნახშირწყლების მოხმარება ისე, რომ დღიური რაციონის ენერგეტიკული ღირებულების 70% შეადგინოს. ენერგიის 15-15% ცილითა და ცხიმით შევისეთ. მიირთვით რძის ნაწარმი, თევზი, უცხიმო ხორცი, კვერცხი, თხილი ნიგოზი. გამოიყენეთ ჩვეული საკვები და არ ჩაატაროთ დიეტური ექსპერიმენტები. Startis წინა დღეს მაქსიმალურად დაისვენეთ და დაიტვირთეთ ნახშირწყლებით. Მიირთვით შვრიის ან ხორბლის ფაფა, პასტა ზღვის პროდუქტებით, ბოსტნეული და ხილის წვენი. Აუცილებლად დაპატიჟეთ მხარდამჭერები, გისურვებთ წარმატებას.